არის იაფასიანი მცდელობა ერთი ქვეყნიდან შემოსული ფულით ცხრებებით იყიდონ ჩვენი ხალხის ხმები. ეს განცხადება მიხელ სააკაშვილმა ბრიუსელში ვიზიტის დროს გააკეთა. პრეზიდენტის განმარტებით არჩევნების მოახლოებასთან ერთად საქართველოს გარშემო ხელისფათური სულ უფრო მძაფრდება, რაც ხალხის არჩევანი სრული უპატივცემულობაა. სააკაშვილმა ევროკავშირ საქართველოს ურთიერთობებზეც ისაუბრა და თქვა, რომ უახლოეს თვეებში საქართველო ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმს მიიღებს. ქართველებისთვის შესაძლებელი გახდება ევროპის მასშტაბით უვიზო მიმოსვლაც. ბელგიის დედაქალაქში პრეზიდენტი ევროპის სახალხო ყრილობაზე დასასწრებად ჩავიდა. ერთის მხრივ საქართველოს ინტეგრაცია ევროპაში ძალიან შეუქცევადად მიდის, მეორე მხრივ საქართველოს გარშემო ხელისფათური, რა თქმა უნდა, სულ უფრო მძაფრდება, განსაკუთრებით არჩევნებთან დაკავშირებით. ერთის მხრივ იაფასიანია ცდელობა ერთი ქვეყნიდან შემოსული ფულით ცხრებივით იყიდონ ჩვენი ხალხის მაგეკოლებ და სრული უპატივცემულობა ჩვენი ხალხის არჩევანის, რომელიც რა თქმა უნდა უბრალოდ მიუღებელი კი არ არის, საერთოდ არაცივილიზებულია ყველანაირ კრიტერიუმებით, განსაკუთრებით რა თქმა უნდა აქაური კრიტერიუმებით, ევროპის კრიტერიუმებით.